ახლა ვაკეთებ სპაგეტს. აქ ხახვი მაქვს მოთუშა. დავამატე მწვანე მწარე წიწაკა. ესე. მაკარონი მოხაშული აქვს ფლიკას დამზადებული და მოკლედ დავაკეთოთ ეხლა. მოკლედ ეხლა ჩავამატე ამაში მაკარონი მოხარშული, რა თქმა უნდა. ცოტა დარჩა ბევრია და ამიტომ არ ვიცი, ვნახოთ და შევხედავ თუ ჩაეტევ ამ თოფში. ყველა ჩავყარე, რაც კი მქონდა მაკარონი, ჩაეტია. ეხა აქ მწვანელი მაქვს დაჭრილი. ახლა ავიღე ესეთი ღრმა თეფში, ძალიან მომწონს ესეთი თეფშები. ყველა ზომის, ღრმაც, გაშლილიც, ძალიან ლამაზებია, ძალიან მომწონს. ტომატი. ჩემი მდრის წვენი დაუმთავრდა ლიკას და მე დამავიწყდა წამოვიღებ მეთქი. ესე რომ ტომატ პასტას გავუკეთებ. სუნელი. ოღონდ არ ვიცი ეს ის სუნელი არის თუ არა, ცოტა სხვას გავს. მეტი მარილია, მე რო ვუყურებ, ეს სხვაგან ნაყიდია, ალბათ ის არ არის, მე რო ვიყენებ. ასე რომ ამას ბევრს ვერ გავუკეთებ. ამის თავსახური სად წაიღე? წყალს ჩავასხა. თან ტელეფონი მაქვს ჩართული დამტენზე, ვიდეოს ატვირთვას ვერ ვახერხებ. ძალიან ნელა მიდის, საერთოდ თუ იტვირთება ეგეც საკითხავია, ასე რომ შენი დედა ვატირე რა. ძალიან მტკივა. აი ეს ნაწილი მტკივა უკანაც და წინაც. სიარულზე არ მაქვს დიდად პრეტენზია. რო ვწვევი და რო ვდგები, ეგ მიჭირს. სიარულის დროსაც კი მტკივა, მაგრამ ფეხზეც რო გადადის, ვერ გამიგია რატომ მტკივა, აზე არა. ხო დედა, ხო? დედა ტროპიკი მინდა. ო დედიკო, არ ვიცი არის თუ არა. ქარხანა არ გვაქვს აქ წყლის გაზიანების. მარტო ტროპიკი. არ იქნება. კოკა-კოლა. დედა კოკა-კოლა. არ ვიცი მე აქ დავდგი და არის თუ არა. ერთი წყალი რო დალიო არა შვილო შენ. ჰა? ნი. უბრალო წყალი დალიე გარეთ მოუშვი კრანი და დალიე. ესე კარგად. მაკარონები რო ერთმანეთზე არ მიეწება, ისე კარგად ქონდა მოხარშული ლიკას. კაი, მოკლედ ეხა ვერ გავხსენი კარგად და იქ უფრო გაიხსნება, მაგრამ ეგ არის რომ მე ეხა ამის გემო აუ, არ არის ეს ის სუნელი. აუ, ეს არ მოეწონებათ. არ მოეწონებათ. სუნელი არ არის, ბავშვებს გეხსენით, არ არის ის სუნელი. არ ვიცი. ის გემო არა აქვს. აი, ისედაც ეტყობა. აი, ის სუნელი არ არის, რაღაც შერეულია. არ ვიცი. მე კი გავაკეთებ, მაგრამ იმას აქვს გემო და 2 კილო მედო რომ მცოდნო და წამოვიღებდი. მუხას დაურეკავ და ვეტყვი 1.5 კილო იყიდოს მწვანილი ბოლოსკენ და დავამატებ წყალს. ამას ნახე, თავის ფეხებიც აქვს. მე მგონი მამიკოს გაკეთებული, არ ვიცი. სუნი მოდის? მაგრამ ის სუნელი ის არ არის მამიდა და არ ვიცი გემრიელობის სუნი იქნება ისეთი თუ არა. კაია რა გინდა? უ რა კაია. დედაზე რაღაც წყალი მომიტანე. ნუ ამბობ მაგას მეთქი ბიჭო შენ. იმ წყლის დოქიდან წყალი მომიტანე, მიდი. დოქიო? დოქი თუ როქი? შავი პილპილი სად გაქვთ? შავი პილპილი სად არის? წყალი არ მეყვა. აჰა, შეგახედოთ. ეხა გამოიყურება ესე, მაგრამ წყალს დავასხავ ამაში, შავ პილპილს ვუზამ, გემოს გავუსინჯავ, მე იმ სუნელს რო უკეთებ მერე სახლში რომ მაქვს, მერე არ იმავშვები. მარილს არ ვამატებ ხოლმე. გეგა რა არის? შენ ცხვირი რაღაცაშია საქმე? ა? არ მიხვიდე გოდესთან. გეგა წავა სკუტერით. ეჯახებოდა და დამეჯახა და წაიქცა. მართლა. დამეჯახა და მართლა წაიქცა. აი არა უშავს. გეგა კოლა გინდა? რა ვთქვი ფანტა ტრუბიკი? მე ვთქვი ცივი არ დალიოთ. შენ თქვი მე არ მაინტერესებს შენ რა თქვი ვის უთხარი. მე მათ აგერ კოკა-კოლა მარტო, ფანტა არ არის, ფანტა ამოიწვე. მაგას ნუ აწვევი მამიდა თორე ჩამოტყდება. ჩაგიდი რაში მინდა. მაინც არ ეს რისია ისე? ჩამოვაგდე. კვერცხები აგერ იქ არ არის? შავი პილპილი აქ იდო სადღაც. მომედა დედიკოს უთხარი და მომიტანე. დე, შავი პილპილი მინდა რა ქნა. ლიკა, ათე სუნეი შხვარე. ვამაღორენ თეშ ქომწი, ხო? მუ. ენა. ვა თიოს ურწმუნა ივიდი დო ათენა ვამიჭით არე დო ათა გუდა გეძე დო ატოს უღუცარი დო თია მიშუწყორუ ანაჩქიმირ დო. ო მამიშა წყორი რო. გათაბია მაჟია თა მოღარითი მღას დო დერძიზო. ვამიჩქთი გემოქი თუ არა. ო ინა თეში პი და შაინო მძე. ე მომი. ხმას ჩაუწიეთ მაგ ტელევიზორს. ბიჭო არ უყურებთ მაინც. მე ვმჩიდო ისე იღეს ვამიჩ. შეპაჭკარ ვამის კაი, მეტი არც უნდა ამას, მაგრამ ამ მწვადი რო გააკეთეს. მაკარონს მარილი გაუკეთე, რომო ხარშე? არა. აბა მარილი დასჭირდება ამას. არ გამიკეთებია მე. მოიგება რა არის? ამდღა ქიენო სუნეი მუხას დო ურეკათენ. დედიკო ამდღა მუშევენ? მოი, რა არის? რა დაგიმართა? მოკლედ ესე ჩემო კარგებო. ახლა ამის თასახური სად გაქვს? რა ამარგე და ჩი. მოეჭი. მარილს გავუსინჯავ მერე და всё. მოკლედ, აი ეს არის საბოლოო შედეგი. აი ეს. ეხა ერთი 5 წუთი ცოტა შეგრილდება და მერე დაიწყებენ ბაღაჭუჭუები მირთმევას. მოკლედ, ძვირფასებო, ვაკეთებ ეხა კექს. მაწონი არის ეხლა გახსნილი, ცოტა თბილია და არ ვიცი რა გამოვა, მაგრამ მაინც გავაკეთოთ. ვაკეთებ იმის, რა ქვია, ვაშლის და მაყვალისგან ორივე შევურიე ერთმანეთში. ცოტა ამას, იმიტომ რომ ძალიან მომჟავოა, ცოტა ის მოვაყარე და აი ვაშლებიც დავჭერი, აი ნახეთ. ხო და ამისგან გავაკეთებ. მაქვს აქ მაწონი გააქტიურებული უკვე. აი, ნახეთ, სოდაში. და კვერცხი მინდა ხუთი. შაქარი მაქვს აგე, ვანილი და მერე ფქვილი. კვერცხი მოგიტანე. იქეთ გაქვს, აქ აგდევ საერთოდ? არა, ის ხო გამოვიტანეთ იმას. აი, აგერ დევს. რა, კვერცხი? კი. არის, კაი, მაშინ თუ არ ეგეთი მინდა. აა. აგერ. კვერცხები იმას მე დავიტოვებ და ამ ერთს გაჩუქებ შენ. არ არის ხო იღუდას კაცო. არა, გაჩუქებს მიოდე ბოში. ბოში მიდი არ მუშაობ ბოში. კვერცხი აქაურია, ნაყიდი არ არის. ნაყიდი ჯობდა? ა? არა. მთავარია ეს ახალი იყოს და. კი, ახალია, მაგრამ ეგ არის ძველი, რა, მაინც სინჯე, მაგრამ ცალკე დაიდე თეფში. აა. მურე. ქვილს მოგიტან, ხო? აჰა. ქვილის მოგიტან, ქვილისაო. ხუთი. ხუთი კვერცხი. ხო, კიდევ. გოგომ დამიწერა, მე მგონი მელაკუდას რეცეპტზე და ძვირფასებო, ზებირად მე არ მახსოვს, ბევრჯერ გითხარით, რომ მართლა არ მახსოვს ზებირად, თორე არ იმას ვშვები, დაგზავნებით და დაგიწერთ, მაგრამ ვიდეო არის რამოდენიმე, სადაც დეტალურად მიწერია. მელაკუდას ვიდეოს რო ამოაგებ დეტალურად, იქ ნახავ. შაქარი. რა, ქვილი. ხო და ბლოკნოტი არ მომაქვს. თუ გადავწყვიტე აქ გაკეთება, მართლა მეც უნდა მოვძებნო ჩემი რეცეპტებიდან და ისე უნდა იმასა ვქნა, გავაკეთო. კარგი, ეხლა მარილს ხედავდი აქ სადღაც დავდე მე. არ ნუ გაიზნავ ამის, მაგრამ დაიხარე მარილი. კაი, სხვა ჩავდე მე იქ. იქ სხვა ჩავდე მე. მოკლედ, წიყვი, მარილი. რა სიძე მყავს ღმერთო ჩემო, რა მყავს ეს ბიჭი. შაქარი გვინდა, ღვინის ჭიქა. ეგ რა გამოიტანე ჭიქები, ე, ე. რა ხო? თქვენ თქვენი გემოვნებით გააკეთეთ. ვისაც ზედმეტად რამდენს ვიკეთებ შაქარს? ორი ჭიქა ან ზოგჯერ ნახევარსაც ვამატებ, გააჩნია. ორ ჭიქა ნახევარს? ო, იმიტომ რომ მე კი მეუბნებიან ბევრ შაქარს უშვებიო, მაგრამ ხალხნო იმდენი ბლოგერები არსებობენ, გადახედეთ შაქარს, მე აი ამ ჭიქით ზამს რო ვაკეთებ, ადამიანების ვიდეოებს რო უყურებ, ძველი ჭიქა გვაქვო, იძახიან ხოლმე ძველებური, აი დიდი ჭიქები რო იყო კომპოტებში შაქარს რო ყრიდნენ ორასიანები, იმის სავსეს შვრებიან და აშკარად არ ვაკეთებ ბევრ შაქარს. ორი ჭიქა ესეთი ღვინის და ნახევარი დავამატე ეხა ხედავდით აქ. ეხლა ამას კარგად ავთქვებ და ზეთიც მინდა დამავიწყდა გამოტანა. რამდენი მინდა? ამით პირველად ვაკეთებ ამ მიქსერით. ზეთი რამდენი მინდა? ერთი ჭიქა? ნახევარი? სავსე. ხმა არა აქვს მე მგონი შემაწუხებელი. მაგრამ კარგა ხანი უნდა ავთქვიფო ჯერ, რომ კვერცხის გულის გემო არ მშობლოს. აი, გიო! ეხა დავაპაუზებინებ მე თუ მოახერხო, მაგრამ არა, არავინ არ არის, მე დავაპაუზებ, კარგად ავთქვებ და მოვალ. მოკლედ, ეხა მოვრჩი ამის ათქვეფას. უფრო დიდხანსაც შეიძლებოდა. ამის თავი სად არის? თავი ვამიშნი, მე მგონი და შუაში მაგიშ რა. ხო. შუაში მიგინე, კაი, ისე ავთქვებ. ოდო ინა ქომჩქიტკო ვაიღოდო ნულებ ჯუმან ვამიდო უნდა მაშია გინმე და რა გოგახნა ვამიძე. გამოვათამ. მოკლედ, ეხა დავამატებთ ამას და აღარ გვჭირდება ამ შემთხვევაში მიქსერი. მაწონის მაღოი. მაწო ათე ხვიფსენი ტათასა. მე რა გავუკეთე სოდა რა? სოდა მაწონში. გამაფრინველი არა? არა, ჯერ იმას ბოლოში უზამ. საერთოდ არ უშვებოდი ხოლმე გამაფრინვებელს მე ცალკე, მაგრამ სოდა რამდენი გავუკეთე? ერთი ჩაის კოვზი. ჩაგე. ავიღოთ. ახლა მხოლოდ ამით ავთქვიფავთ ნელა-ნელა, რომ ძალიან არ დავაგდოთ ეს მასა. აი ასე. გავუკეთებთ ზეთს. ცოტა დავიტოვე აქ. ეხლა დავამატებ კონიაკს. მოცვისაო. აი ასე. ეს არ მინდა. ეხლა ქვილი. ცოტა გინდა ცოტა? არა. ქვილი კოზობით. და ვანილი. გაგიხსნა? კი. ორივე? კი. ორივე. მე იცით საერთოდ ესე ვიყენებ ბლომად. ვანილი რა. ვანილს, კი. მიყვარს. ვანილინი. უმკოცნი, უმკოცნი, მეთქი ნაჯა ჩვენი. გამეხა ახალი კაბა. მუხრანია. მოხითა. ვიჭყაბოლოდნე. სად იყავი ბიჭო? ვინ ბიჭო? ვის გადრებ შენ მასეც? ვიჭყაბოლოდნე. მოკლედ ჩაგახედებთ. იმასაც რო დავამატებ, გაჩვენებთ. ეხა ფქვილის დოზა მე არ ვიცი. მე თვალის ზომით ვხვდები რამდენი უნდა და როდის უნდა შევჩერდე. ეხლა რამდენი გავლე და? ა? ექვსი გავლე და იმას. არ ვიცი, შენ ითვლიდი? ექვსი არ ვიცი, ის ვიდეო არ მაქვს დაპაუზებული და ხო ჩანს რამდენს ვყრი. მგონი ექვსი. ამიტომ ვიხედი იმას. ღერი. მე არ ვითვლი, არ ვიცი. ესე თვალის ზომით ცომის სისქეს ვიმახსოვრებ. და ისე ვაკეთებ. ეხა იმასაც ვფიქრობ, რომ ის ფორმა ამისთვის პატარაა, მაგრამ ვნახოთ. აი ეს რო ჩაგვიდო და ორი რო გაგვეტევინა. მერე იმას ვიზამ, სად ჩაეტევა ის ორი ერთად? იქ ჩაეტევა? აა, ორი ერთად არა. ცომის დატარება არ შეიძლება. კი. არაფერია. არა, ეს თუ რა აკეთებს ესე? აგერ ჩავთოთ მე ვარ. ეს გაგვიჭირდა. ცოტაც დავამატოთ. აი. ასე. ერთი კოვზი და მეორეც. მე მგონი მეტი აღარ დასჭირდება. მაწონე რო აქვს, მაგიტო არა ამდენი გამოვიდა? ქვები სჭირდება და მასაც კი არ დაიწია დაბლა. ხო ხედავ არ დაიწია დაბლა. ორი კიდე. შევატყოთ. კაი, ეხა მოვიტან ტელეფონს და ახლოდანაც გაჩვენებთ. ეცა? მოკლედ, ეხა ჯერჯერობით აი ასე გამოიყურება. აი ამ სისქის არის. ეხა დავამატებ ხილს. აი, შერეულად. ჩავყაროთ ყველა. ეხლა უკვე ეს აღარ გვჭირდება. მოურევთ კოვზით. აი ასე. ვანილი აქვს, ზეთი აქვს, მე მგონი ყველაფერი ვუქენე. აი ასე და კარგად რო ამოურევთ. მოკლედ, ძვირფასებო, ჩავასხი, ოღონდ ზეთი წავუსვი ფორმას და ეხლა შევდგამ უკვე ღუმელში. რა თქმა უნდა, გახურებული მქონდა ღუმელი და ეს თბილია. მოკლედ, აი, ჩავდგი, ეს ძველებურია, აი მე რომ მქონდა ისეთი იმ ღუმელში. 200 გრადუსზე ჩავდგი მე ეს ჩემი ბისკვიტი, კექსი, რა ვიცი, 200 გრადუსზე ვაცხობ. იო ნელა ბუძა. ნელა აი ეს. იქანა. იყანავ ნელა. აბა ესეთი რა. აბა მაშინ აზა რატო ყანავ ნელა? წადი და. რა გააკეთე? არ უნდა გადაჭერა ბიჭო. ჯურე ხო უხვევდი ამ ბორბალს ედებოდა და ჭედავდა. და მაგის გამო ორჯერ დავიქეცი. ბორბალს ედება რომ უხვევ. აა ეხლა არ ედება, ეხლა კარგია. რითა კაი ჩქარა არ მიდის ბიჭო, რომ მოუჭირე იხა იმას. რა ჩქარა არ მიდის აა, რა გინდა მე არ ჩქარობდა მაშინ და რა ჩემი თავი გადავაჩინე დღეს, ხო? არა, არ დავდივარ. ესე რომ ევა, ხო იცი მე რა ხარ? კი. არასდროს არ ვიზამ. არ ვიზამ მეთქი და უკვე გადავა. აი ძვირფასებო ეს რა ლამაზი გამოვიდა და როგორი კარგი რბილია ესეც. აქ ცოტას იტოვებს ეს და რატო იტოვებს ვერ გავიგე. ჩემი ის ხილიც აქ დაიტოვა რამდენი ლამაზად არა მოვიდა მთლად. აი ესეთი მხარე იყო ლამაზი. ამანაც ცოტა დაიტოვა იქ, მაგრამ არა უშავს. მოკლედ სილიკონი არ მიყვარდა დიდად, მაგრამ ეხლა შევიყვარებ, იმიტომ ამას უჭირს ამოსვლა. აბა დავჭრათ, მოიტანე დანა. მეცა შენ ვაიღუნანიაო თქო ნანია დედიკო იჩიებ. ანუ დედაჩემ იძახეს თეფში არ გაქვთო იტყვიანო და თეფში მოიტანეთო. სინჯავთ. ე რა გიოს გეგას კიდე მივიდა. მაგარია. გეგას გიოს. გეგას? აი მე გეგა, გეგა. ძალიან მაგარია. სულ ყეა. სულ ყეა მართლა. კაია, მაგარია..